ტექნიკურ უნივერსიტეტში გეოლოგიის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიხსნა. გეოლოგიის დღე წელს რაჭის მიწისქვეშა წყლების რეგიონის გეოლოგიურ თავისებურებებსა და მასთან დაკავშირებული გეოტურიზმის შესახებ თემატურ განხილვებს ეძღვნება. 2 დღის განმავლობაში დაგეგმილია სხვადასხვა ღონისძიება, მათ შორის თემატური ტურები საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის უნიკალურ მუზეუმებში. გეოლოგია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგი არის ჩვენი ქვეყნისთვის, რადგანაც გეოლოგიის განვითარების გარეშე ვერც ეკონომიკა განვითარდება და ვერც მდგრადი გარემო გვექნება. ჩვენი კურსდამთავრებულები კვლავაც გააგრძელებენ იმ საქმეებს, რა საქმეებიც წლების განმავლობაში ხორციელდებოდა, როგორც სასარგებლო წიაღისეულის ძებნაძიების, ასევე გარემოს დაცვის კუთხით. რაჭა-ლეჩხუმ ქვემო სვანეთში ამ ეტაპზე გვაქვს 8 მოქმედი ჰესი, რეალურად 90 ჰესამდე არის უკვე მოკვლევის ფაზაში. ძალიან დიდი საჭიროება ჩვენს რეგიონში გეოლოგიის სამსახურის ზოგადად განვითარების და მოხარული ვიქნებით ამდაგვარი კონფერენციების ფარგლებში თუ დავსახავთ სამომავლო გეგმებს. გეოლოგების საერთაშორისო დღე ვიხილავთ რაჭის ტერიტორიაზე მდებარე მინერალურ წყალი იქნება, თერმული წყლები იქნება, სამშენებლო მასალები იქნება, რომელიც მრავლად არის ამ რეგიონში და გვახარებს ის, რომ ჩვენი სტუდენტების ჩართულობა არის ძალიან დიდი. ეთერში რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.